წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ ღონისძიება გამართა, რომელიც წითელი ჯვრის ფუნდამენტური პრინციპების მე-60 წლის თავს მიეძღვნა. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების პრეზიდენტმა და წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის საერთაშორისო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა ნათია ლოლაძემ ისაუბრა ორგანიზაციის საქმიანობაზე, მისიასა და როლზე საქართველოში. მოეწყო წითელი ჯვრის მოძრაობის საარქივო და ჰუმანიტარული საქმიანობების ამსახველი ფოტო მასალის ექსპოზიცია. ღონისძიებაზე სიმბოლური ჯილდოები გადაეცა ყველა იმ ორგანიზაციის წარმომადგენელს, რომელიც 2024-25 წლების განმავლობაში საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების ჰუმანიტარულ ინიციატივებში უანგაროდ იყო ჩართული და ქვეყნის მასშტაბით წამოწყებულ პროექტებს აქტიურ ფინანსურ მხარდაჭერას უწევდა. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება უერთდება წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის მსოფლიო დღეს გლობალურად და დღეისათვის ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად და ეს პარტნიორები არიან ის ორგანიზაციები, ის კომპანიები, რომლებიც ჩვენ გვერდში გვიდგანან მუდმივად და საქართველოს მასშტაბით ვახორციელებთ სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებებს.